Μάλατζε, Ιουρτιούλη Κομιτέτη. Χανά μου ψένευε. Წარმოდგენილ კანონპროექტთა პაკეტზე უნდა დიდი მოკვდა ჯერ კიდევ პირველი მოსმენისას, ამიტომ მე ჩემი მიზანი არ არის იმ საკითხებს მივუბრუნდე. პირველი მოსმენის შემდეგ კომიტეტში ინიციატორებთან ერთად ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობდა საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში. Რომლის შედეგადაც მივიღეთ პროექტი იმ სახით, რაც ახლა მეორე მოსვენით იყო პარლამენტისთვის წარმოდგენილი. Მინდა გითხრათ, რომ ამ მუშაობის შედეგად, რომლის საფუძველიც იყო პირველი მოსვენისას გამოთქმული მთელი რიგი შენიშვნებისა, კანონპროექტი მნიშვნელოვნად გადამუშავდა და თუ მაშინ შეგვეძლო გვეთქვა, რომ უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, ეს არის ტექნიკური გამოყოფა და რაიმე სხვა ცვლილება აქ არ არის. დღეს მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ეს არის არამხოლოდ ტექნიკური გამოყოფა, არამედ ეს არის თვისობრივად ახალი სამსახურის შექმნა. Რასაკვირველია, ამის შემდეგაც საჭირო იქნება გაგრძელდეს მუშაობა ამ მიმართულებით. გამოჩნდება რიგი საკითხებისა, რომლებიც უნდა დაზუსტდეს. Მაგრამ მე რამდენიმე საკითხს მივაქცევდი ყურადღებას, რის გამოც ვამბობ, რომ ეს არის თვისობრივად ახალი კანონი. პირველი, ეს არის უფლებამოსილებათა ნაწილში უფრო მკაფიო ფორმულირებები, რომლებიც ამ სამსახურს აქცევს მკაფიოდ განსაზღვრულ ჩარჩოებში. Ანუ ის ვერ გაცდება იმ რამდენიმე მიმართულებას, რომელიც კანონშია აღნიშნული. მეორე, ეს არის ამ სამსახურის ურთიერთობა სხვა სახელმწიფო ორგანოებთან თუ კერძო სამართლის პირებთან. Უფრო გასაგებად რომ ვთქვა, საქმე ეხება იმ გადაღებულ ODR-ების ინსტიტუტს. მიდგომა, რომელიც ახლა წარმოგიდგინათ თქვენ ბატონმა ლევანი ზორიამ, არის ასეთი: მთავრობა განსაზღვრავს თავისი დადგენილებით, რომელია სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის მაღალი რისკის მქონე ობიექტები. Ეს დოკუმენტი იქნება ღია და ყველა საკრება საშუალება შეაფასოს, არის თუ არა ესა თუ ის ობიექტი სწორად შეყვანილი ამ სიაში. და ბატონმა ლევანმა ბრძანა და მესავსებით ვეთანხმები, რომ პრაქტიკულად შეუძლებელია ისეთი ობიექტი შეიყვანონ ამ ნუსხაში, როგორიც არის მაგალითად ტელევიზია, როგორიც არის მაგალითად უნივერსიტეტი. ბუნებრივია, ასეთი რამ თუ მოხდა, ეს გამოიწვევს ძალიან მწვავე რეაქციას. და მე რაღაცა ძნელად წარმომიდგენია მეტნაკლები პასუხისმგებლობის მქონე მთავრობა, რომელიც შეიძლება ასეთ რისკზე წავიდეს. მეორე, მას შემდეგ რაც მთავრობა განსაზღვრავს, რომელია მაღალი რისკის მქონე ობიექტები, უსაფრთხოების სამსახურმა უნდა დაადგინოს ამ ობიექტისთვის უსაფრთხოების დაცვის სისტემა, გამომდინარე სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველყოფის საჭიროებიდან. სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველყოფა, ეს არის ამ სამსახურის ვალდებულება და კონკრეტული სუბიექტები ვალდებული იქნებიან შეასრულონ იმ სისტემით დადგენილი მოთხოვნები, რომელსაც ეს უსაფრთხოების სამსახური დაადგენს. Ამ უსაფრთხოების სისტემის შექმნა მოთხოვნების შესაბამისად და თავად უზრუნველყოფა მისი დაცვისა
უსაფრთხოების დაცვის. ეს იქნება კონკრეტული სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ორგანოს ვალდებულება. Და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი უსაფრთხოების სამსახურს ამ სიაში მყოფ მაღალი რისკის მქონე ობიექტთაგან რომელიმე მიმართავს თხოვნით რომ იქნებ ერთობლივად გავაკეთოთ ეს ხელშეკრულებით, უსაფრთხოების სამსახურს შეუძლია დააკმაყოფილოს ეს მიმართვა, შეუძლია უარი თქვას ამაზე და შემდგომ უკვე ხელშეკრულებით განისაზღვრება თანამშრომლობის ფორმები. ეს არის ის ცივილიზებული მიდგომა, რომლის დამკვიდრებაც უნდა დავიწყოთ უკვე ცხოვრებაში. Კიდევ ბევრი რამის თქმა შეიძლება ამის თაობაზე და ბევრი შეიძლება ვისაუბროთ აი ამ კანონ პროექტის თაობაზე, რომელსაც დღეს განვიხილავთ. მე უბრალოდ აღარ მინდა აქ წავიდე სიღრმეებში, დროსაც მინდა მოუფრთხილდე და იმის გათვალისწინებით, რომ ბატონმა ლევანმა ხანგრძლივად ისაუბრა და პასუხები გასცა პრაქტიკულად ყველა დასმულ კითხვას. აქვე მინდა თქვა, რომ ზოგიერთი მისი პასუხი კითხვის დამსმელს არ მოეწონა და მიაჩნია, რომ საქმე სხვაგვარად არის, მაგრამ ეს პასუხები, ჩემი აზრით, ბატონ ლევანეს ეს პასუხები, მე მიმაჩნია, რომ იყო არგუმენტირებული, იყო დასაბუთებული და ამიტომ იმედი მაქვს, რომ პარლამენტი მხარს დაუჭერს ამ კანონპროექტის მიღებას. Გმადლობთ.